ცენტრი საბჭო შევიცი. გაცხადება გამოაქვეყნეთ ოფიციალურად, ეს არის თვალში ნაცრი შეყრა. არ აღარ ამდაგვარია. დღეს ის გალბატონი ხიდაშელი გამოვიდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და მსგავსი რაღაც გააკეთა. აი ვინც იმ კონსტიტუციას ხელი მოაწერა, შეიძლება რომ გაქვთ ერთი პირი. იმ კონსტიტუციას ხელი მოაწერა 95 წელს არსებული პარლამენტის პრაქტიკულად ყველა წევრი. მე ვარი 15 კაცს არ მოაწერა. რამდენიმე კაცს თქვა უარი, ამიტომ პრაქტიკულად ყველა წევრი. და ვინც არის, ხა კიდე წამოიწყეთ ესეთი ინიციატივა და გააკეთეთ, აი რაღაცა ეგეთი უნდა გააკეთდეს, იმიტომ თავად გვაბოლებენ რომ ძალთა გაწონასწორება და პარლამენტის უფლებების გარდა რეალურად თქვენ პირიქითაც ამობდა. მე დღეს თქვენთანაც კონდა საუბარი და თქვენთანაც ა კოლიზიებია რა შეუსაბამობლებია ეს კოლიზია ჩვენ გვისაუბრებია მე ვარ უკნას რეფილაკებიჩულა მე თუმე ბიუჯეტი იჭედება აი გეტყვიცხა ბატონო მოდი მაყურებელს უთხარეთ ხო მაყურებელს ჯერ მაყურებელს შეკითხოს გაცხადებას ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს, აი მის აზრს აქვს რეკომენდაციების. ერთი წავით, ვერ იგუძარებს. ბატონო, როგორ ვახტაგეთ? ბატონო, გურაბ შავარიც მინდა უცხო, ძალიან გთხოვთ, აი პირადად თქვენ, ის უცნაური SMS ავტორს წაიკითხეთ, აი ეს ცვლილებები. მე მგონი ინტერნეტში არის, არა ეს ბატონო? აი ბატონო, წესით იქნება და გამოქვეყნებული უნდა იყოს. ბატონო, შავარიც და აბეჯითები თქო. ინტერნეტის სტილისტური შესაძლებელია და გაუმართავი ქართულითაა დაწერილი. თუ გაინტერესებთ, ჩაიხედეთ ამაში და დაწმუნდებით, რომ საკმაოდ ბევრი გრამატიკული და არაქართული. Ну, ორგვერდზე მეტავთვალე რვაშეც. რვაენობრივი შე. ეს ბაგა საფუძო, ვიღაცის არ შემთხვევითი ადამიანის დონეზე არის, რომ დაწები. იქეთ მოიკითხეთ. ეს ყავიდო და. ვენეციის კომისიის, ვთქვათ, რეკომენდაცია სავალდებულო არ არის შესასრულებლად, თუმცა ვენეციის კომისიის დასკვნის საფუძველზე შესაძლოა ევროსაბჭომ მიიღოს სამგონში რაღაცა მომანდღა. რაც შეიძლება გაეროს მისიას. ესე შეიძლება მეც უკმო ყოფილიყო გაეროს მისიის თქვათ აქტიურობის ხარისხით, რომელიც იყო იქ, მაგრამ მინდა დაგარწმუნოთ, რომ უმჯობესია თუნდაც არა ძალიან აქტიური გაეროს მისიის ყოფნა კონფლიქტის ზონაში, ვიდრე მისიის არ ყოფნა. ახლა მე იმედი მინდა ვიქონიო, რომ პრეზიდენტის ას მხრიდან ასეთმა უარყოფითმა შეფასებამ გაეროს მისიისა, იმედი ვიქონიო, რომ ეს შეფასება არ იქონიებს გავლენას გაეროს გადაწყვეტილებაზე. თუმცა აი ციკაც ადამიანები არიან და შესაძლოა შესაძლოა ასე თქვა დაწყენები დაარჩინოთ. მე მომჯობინებდი, რომ ყოფილიყო გაეროს მისია თუნდაც შედარებით პასიური, ვიდრე სულ არ იყოს. გადავახსნათ, ვისაც არ ეზარება სოფლიოში ყველა ფეხი წმენს, ამ ბრედნოულზე ძახიან, და თუ გინდათ ხუზა ჩაშვებული ავიაზრდი და გაეროს არა, მეთახმა. მაინც მისი არსებობა საჭირო არის და სხვაშორის იგივე გაზაფხულზე რომ მიიღო რეზოლუცია გაერო ამ აფხაზეთის და საერთაშორისო კონფლიქტის ზონებთან დაკავშირებით ძალიან სასარგებლო იყო. აი ეფექტურად რომ გამოგვეყერებინა ეს პირველად იყო ესეთი აქტიური გადაწყვეტილება, რაც მიდამი ვადები იყო მითითები. დაჩქარებაზე იყო საუბარი. სექტემბერში რომ უნდა ყოფილიყო რა დაჩქარებაზე და უკვე დაასრულეს ადმინისტრაციაში. ომი დაიწყეს აგა და მე ვფიქრობ რომ აი მოწოდება რომ დაჩქარდეს თოვლითა დაბრუნება, ამაზე აქ ბატონი ბიძინა სავანელი ხასუს ვამდა. ეს ვენ არ გამოვიყენეთ ეფექტურად, ახლა ყველაფერს მოდავაბრალებთ ამ ხუზა ჩაშვებულ ავიანზით, მასაც რაღაც პოზიტიური აქვს. ბატონო, ახლა თქვენ ბრძანებს პირადგობებზე მინდა ეს მაყურებლებმაც იცოდნენ. აქ არის დღევანდელი სიტუაცია არის ასეთი, რომ დღეს მოქმედი ნორმების მიხედვით, რომ თუ პარლამენტმა დადგენილ ვადაში, ანუ ახალ წლამდე არ მიიღო სახელმწიფო ბიუჯეტი, პრეზიდენტს უფლება აქვს გადააყენოს მთავრობა. ან მოდით ხო დეტალურად ვხედავთ, შევიყვანოთ საზოგადოება. მე უბრალოდ აი წავიკითხავ ზუსტ ფორმულირებას, იმიტომ რომ ეს არის ბიუჯეტის საკითხი, არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი საერთოდ. თავარი საკითხია პარლამენტში. გასაკვირველია. ასე ესე იგი, თუ პარლამენტმა დადგენილ ვადაში არ მიიღო ბიუჯეტის პროექტი, მაშინ
პრეზიდენტ შეუძლია გადააყენოს მთავრობა ან დაითხოვოს პარლამენტი. ტრიბალოს თუ არ მიიღო ტრიბალოს. პირველ იანვრამდე თუ არ მიიღო. დაუშვა დეკემბერში არ მიიღო პარლამენტი. არ მიიღო. მაშინ პრეზიდენტ შეუძლია დაითხოვოს. სამი წელი უნდა მომავალში სამის მასზე ხელფასი დაარიგოს. არა, ასეთ შემთხვევაში პარლამენტი დაითხოვს და დეკრეტით დაამტკიცებს ბიუჯეტს. ანუ თუ პარლამენტი პირველ იანვრამდე არ დაამტკიცა ბიუჯეტი, პრეზიდენტ შეუძლია დაითხოვოს პარლამენტი და დეკრეტით დაამტკიცოს ამის მერე ბიუჯეტი. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ პარლამენტის გარეშე დაამტკიცება ბიუჯეტი და როდესაც აირჩევა ახლიდან პარლამენტი, იმ პარლამენტს ერთი თვის ვადაში უნდა წარუდგინონ ბიუჯეტი ხელახლა დასამტკიცებს. ახლა უყურეთ რა ხდება. ახლა ძალიან საინტერესო მომენტია. აი ეს დღევანდელი მოქმედი ნორმა. იმ შემთხვევაში თუ პრეზიდენტს არ აქვს პარლამენტის დათხოვის უფლება, ხომ არის რაღაც ვადები, რომ ბოლოებში თვის ვადაში ვადა და პარლამენტის დათხოვნა არჩეულია. თუ არ აქვს პარლამენტის დათხოვის უფლება, მაშინ იგი ბიუჯეტს ამტკიცებს დეკრეტით. ცი პარლამენტის დათხოვის უფლება თუ აქვს, დაითხოვს და დეკრეტით ამტკიცებს. და თუ დათხოვის უფლება არ აქვს, ამტკიცებს დეკრეტით. აი ხო ცვლილება, რომელიც შემოვიდა, ეს ცვლილება ახლა ამ პროექტის მიხედვით რას გვეუბნება? რომ თუ პარლამენტმა ვერ არ მიიღო ბიუჯეტის კანონი, მაშინ აი მოთხ შემთხვევაში, როცა პრეზიდენტს უფლება არ აქვს დაითხოვოს პარლამენტი. ამ შემთხვევაში პრეზიდენტი დეკრეტით დაამტკიცებს ბიუჯეტს. მაგრამ თუ ის ახალი შემთხვევაში იქმნა, როდესაც ერთხელ უკვე დათხოვილი ყავდა პარლამენტი, მეორე დათხოვის უფლება ხო არ აქვს რეფერენდუმის გარეშე? ამ შემთხვევაში დეკრეტით ვერ ამტკიცებს ბიუჯეტს. ანუ გვექნება რა ვითარება? პარლამენტმა ბიუჯეტი არ დაამტკიცა, პრეზიდენტი პარლამენტს ვერ დაითხოვს, რეფერენდუმს ნიშნავს, ბიუჯეტს დეკრეტით ვერ ამტკიცებს. მაშინ რა მოდის ქვეყანას? ვაკუუმშია. როგორ უნდა იმოქმედოს თავრობა ფული, როგორ უნდა დახარჯონ? ახსნაულობა. არა, ეს არის ელემენტარული არაკვალიფიციური ხმა. მეორე შემთხვევა. დღეს კონსტიტუციაში წერია, რომ თუ ახლადარჩეულ პარლამენტს, თუ ახლადარჩეულ პრეზიდენტს პარლამენტს წარუდგინა თავრობის შემადგენლობა ნდობის მისაღებად და პარლამენტმა სამჯერ არ გამოუცხადა ნდობა, სამჯერ ზეთისად. მაშინ პრეზიდენტი სავალდებულო წესით დაითხოვს პარლამენტს. ასე წერია დღეს. ეს ნორმა რჩება. მაგრამ ახლა ვთქვა, თუ პარლამენტი ერთხელ უკვე დათხოვილი იყო, როგორ დაითხოვს სავალდებულო წესით ახლა რეფერენდუმი უნდა დაიწყოს? ის შეადგინა და რომელი ნორმა მოქმედებს? აი გაუწევია. ამას ხომ პრეზიდენტმა მოაწერა ხელი ამ კანონპროექტსა რაც რაღაც. განმარტებით ბარაში წერია რომ ამ კანონპროექტის ავტორია საქართველოს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნის სამსახური. ვინ ახლა ამ სამსახურის დირექტორი? ახლა ვიდა საპარლამენტო მდივნის სამსახური. მაგარი დოკუმენტი გამოუცხია და ამის ბატონო ახლა მე მაინც ვფიქრობ რომ გამოგეყენებინათ და რაღაცა ისეთი გაგეკეთებინათ, რომელიც სხვებსაც აფიქრებდა, რომ ყველა ამ ჭკუაზე არ არის და სხვებიც იფიქრებდნენ, ალბათ მე გულისხმობ, საზღვარგარეთ გინდა პროდიუსერებს და გინდა ვაშინგტონში, რომ თუ ჭისრულები არაფერს მომწონს. 2004 წლიდან მოყოლებული. იმდენჯერ გვაქვს დაწერილი, იმდენჯერ გვაქვს განზავნული. იმდენჯერ გვაქვს განზავნულიც, რომ ყვაბოლები რა ბატონო ახლა კარგით რა ეს ფასკაცი არა 100000 და 200000 ითხოვს ერთ კონკრეტულ რამეს ხოლმე და არ სრულდება და 100000 ხელმოწერა საკონსტიტუციის ცნებასთან არის დაკავშირებული და ამერწუნებს საფრანგეთის რევოლუციის წინ აი ესეთი მომენტი ესე თქვა რესპუბლიკა განწყობილმა ბიჭებმა ეფექტურად გამოიყენეს ან ჩვენ ვიტყვით რა არის ის დაკეთება არის საჭირო თქვენ დაახლები რომ აპირებთ ეს კარგია მაგრამ აი მოდით ეცადეთ უბრალოდ აი ფორმის გულისთვის მაინც მოიფიქრეთ და აი 95 წლის პარლამენტის ხელმომწერთა ან სარედაქციო კომისიაში ვინც იყავით მათ გააკეთეთ საგანგებო განცხადება დოკუმენტად დაიდება, წვერი გავა და დაფიქსირდება რა თქვენ, აი მოდი შედარებით ესე ვთქვათ, კარგი კონსტიტუციის შემქმნელებმა დაგმეთ ეს ბუტაფორიული რაღაც, არ ვიცი მე ბანალურობაა ეს მასაკოლიზია და ეს თეთრი ლაქები კი არა, ისა წინააღმდეგობრივი დოკუმენტი არის და თან აპარატს მოუწერია ხელი. წარმატება მე დაგისურვა თქვენ, თქვენ მეგობრებს, მე მასაკული მწდება რომ ვერ მოიფიქრეს და იმ უნივერსიტეტში დახურვის შეხედვის ტრანსლირება ვერ ერთხელ მაინც მოგვასმენინონ ეს განხილვა კონსტიტუციური ცვლილებებისა. რაღაც 2-3 ბიჭი რაღაცას გადაწყვეს და მე
თავში უნდა იცენდეს მთელი ნაცია. საშინელება ეს მადლობა მე და გიცოდეთ ბატონო ახლა ჩვენთან მობრძანებსაც ბატონი ვახტან ხმალაძე იყო ჩვენ შევეცადეთ გვესაუბრა აი ამ საკონსტიტუციო ნოვაციის არსე და მე იმეც ვიტყვით რომ ბელმა გაარკვიეთ რასთან გვექნება საქმე. მადლობს რომ გისმენთ, კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის. დაბაზანდებით.